გაბატონებო და ბატონებო, თირბატონო მეგობრებო, ჩემო ქართველებო, თანამემამულებო. 2010 წლის 18 სექტემბერს საქართველოს ანტისაოკუპაციო ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის და საქართველოს დეოკუპაციის ფრონტის ინიციატორთა დასი გამოვიდა ინიციატივით, რომ 2011 წლის 25 თებერვალს როგორც საქართველოში, ასევე მთელ მსოფლიოში, ყველა ქალაქსა და ყველა სახელმწიფოში, სადაც ცხოვრობენ და დროებით იმყოფებიან ქართველები და საქართველოს მოქალაქეები და საქართველოს მეგობრები, ჩატარდა გრანდიოზული მასშტაბის ანტისაოკუპაციო ხასიათის და შინაარსის დემონსტრაცია საქართველოს სრულუფლებისა და დაუყოვნებელი დეოკუპაციის მოთხოვნით. ამის თაობაზე ჩვენ უკვე ინტერნეტის მეშვეობით გავავრცელეთ ინფორმაციები, როგორც წერილობითი, ასევე ვიდეო მასალების სახით, და აი ეს ინფორმაციები, როგორც წერილობითი დოკუმენტები, ასევე ვიდეო, ასე ვთქვათ, მოთხოვნები, დადებული არის როგორც საქართველოს დეოკუპაციის ფრონტის ფეისბუქზე, ასევე სხვა რამდენიმე ინტერნეტ ფეისბუქზე. ჩვენი მიზანია, რომ 2011 წლის 25 თებერვალის აქციამ მიიღოს საყოველთაო პლანეტარული გრანდიოზული მასშტაბები უპრეცედენტო ქართველების ისტორიაში. ამიტომ კიდევ და კიდევ მოგიწოდებთ უკლებთ ყველა ქართველ საქართველოს ყველა მოქალაქეს, საქართველოს ყველა მეგობარს, განუცდელად ასაკისა, სქესისა, თანამდებობისა, პროფესიისა, პოლიტიკური, რელიგიური, სარწმუნოებრივი შეხედულების და მომწამწისერეთ სიტყვით ყველას, ყველა და ყველა ვისაც ვიფასია საქართველოს ეროვნული თავისუფლება და დამოუკიდებლობა, რომ არა მარტო აქტიური მონაწილეობა მიიღოს დაგეგმილ 2011 წლის 25 თებერვლის დემონსტრაციაში, არამედ ამ თავისუფლებაზე აქტიდანვე თქვენი შესაძლებლობების ფარგლებში აქტიური, ენერგიული, მიზანმიმართული, დინამიური აგიტაცია, პროპაგანდა გასწიეთ ამიმართულებით, რომ 2011 წლის 25 თებერვალს როგორც მთელ საქართველოში, ასევე მთელ მსოფლიოში ჩატარდეს მართლაც გრანდიოზული მასშტაბის ანტისაოკუპაციო ეროვნული განმათავისუფლებელი ხასიათის დემონსტრაცია. მერწმა დაგროსოთ, ჩემო ქართველებო, შემოგვხვიანეთ და ჩვენ, რა თქმა უნდა, მუდმივად გავავრცელებთ მოწოდებებს და პროპაგანდას იმართულებით, რომ ყველასათვის ცნობილი გახდეს, რომ 2011 წლის 25 თებერვალს საქართველოს ეროვნული თავისუფლების, საქართველოს დამოუკიდებლობის და საქართველოს დეოკუპაციის მიმართულებით ქართველმა ერმა ძლავრად დაიფუხოს. მერწმა დაგროსოთ.